ან მთავრობის წევრი იყავით კვირიკაშვილის დროს პრემიერმა გააკრიტიკა ყოფილმა პრემიერმა ივანიშვილმა გააკრიტიკა მისი მართვის სტილი და თქვა რომ მას კომუნიკაცია არ ქონდა მთავრობის წევრებთან მხოლოდ ორ ფავორიტს ეკონტაქტებოდაო თქვენ რა შეგიძლია თქვა თქვენი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე და რამდენად დაეთანხმებოდით ან არ დაეთანხმებოდით დღეს პარტიის ლიდერს კომუნიკაცია გუნდში ზოგადად იყო რა თქმა უნდა პრობლემა. პირველ რიგში ეს იყო ძალიან ხშირად მთავრობასა და პარლამენტ შორის ამაზე ხმებიც არაერთხელ გამოდიოდა გარეთ და არაერთხელ ითქმებოდა. გუნდის შიგნით ცოტ როგორ არის მთავრობა არის მთავარი ორგანო, რომელიც განსაზღვრავს და ახორციელებს ქვეყნის პოლიტიკას. აღმასრულებელი ხელისუფლების მთავარი როლი არის სწორედ მთავრობა და თითოეული მინისტრი, როგორც თავის უწყებაში, თავის მმართველობაში არის წამყვანი ადამიანი, ისე მთელი მთავრობა ერთიანად განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკას და ბუნებრივია, რომ ჩართულები უნდა იყოს, ყველა ნებისმიერი მინისტრი ჩართული უნდა იყოს იმ ყველაფერში, რაც სხვა სამინისტროში ხდება. იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის ერთიანი პოლიტიკა და არ შეიძლება, რომ ორი ბორბალი თქვა სხვადასხვა მხარეს მიდიოდეს. იყო შემთხვევები, რა თქმა უნდა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვან ამბებს მთავრობის წევრები ვიგებდით მთავრობის სტომაზე, თუმცა იგივე რაც შეეხება თქვა ესტონური მოდელი, ხო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაა. იყო მინისტრების გარკვეული რაოდენობა, რომელიც ჩართული იყვნენ ამ რეფორმის შემუშავებაში, მაგრამ მინისტრების მეორე რაოდენობა მას გავეგეთ, თქვა, როდესაც იგივე ჟურნალისტებისთვის და ქართული საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი და ასეთ დროს მეტი კომუნიკაცია ბუნებრივია არის გაცილებით უკეთესი. სხვათაშორის დღეს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ, როდესაც მთავრობის სტომაზე შემოვიდა პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, სწორედ ამას გაუსვა განსაკუთრებით ხაზი, რომ არ არსებობს ცალკეული მინისტრი და ცალკეული უწყება, ცალკეული უწყების ინტერესები, ერთის წარმატება ყველას წარმატება, ერთის წარუმატებლობა ყველას წარუმატებლობა, თვითონმა უნდა იცოდეს რა ხდება სხვა სამინისტროში. სხვათაშორის სწორედ ასე დაიწყო ბატონმა კვირიკაშვილმაც მოღვაწეობა, თუმცა რაღაც ეტაპის შემდეგ მაინც ეს კომუნიკაცია რთული კი არ გახდა, უბრალოდ რაღაც ხცები ხდებოდა, რაშიც ხშირად მთავრობის სხვა წევრები არ ვიყავით საქმის კურსში და არ ვიყავით ჩართულები და ეს პრაქტიკა არასწორია და ნამდვილად აბსოლუტურად არწმუნებული ვარ, რომ ამ მსგავსი გაგრძელება არ იქნება აწ. კარგი, და ბოლოს მინდა ისევ სვანეთს დაუბრუნდეთ. როგორ ფიქრობთ, ეს ადგილობრივების კერძო ინიციატივაა თუ რაღაც მაფიის მაგვარი არსებობს და ვინ შეიძლება იყოს ჩართული? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რაღაც რამდენიმე მოსახლეს ეხება ეს თემა თუ რაღაც უფრო მასშტაბურთან გექნებათ საქმე? იმიტომ რომ თქვენ მიემგზავრებით ხაიში და ადგილზე უნდა შეისწავლოთ სიტუაცია.